ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პირველ ქართულ დამოუკიდებელ გუნდთან, კოლხი ჯიარტისთან თანამშრომლობა. იქიდან გამომდინარე, რომ ვიდეოს საქართველოს საკმაოდ კარგი გამოცდილება აქვს საქართველოს ეროვნულ ნაკრებებთან სპონსორობის და თანამშრომლობის კუთხით, ეს არის რაგბი, კალათბურთი. ჩავთვალეთ, რომ ამ ნაწილშიც შეგვეძლო საკმაოდ მნიშვნელოვანი წვლილი შეგვეტანა ამ გუნდის სწორად განვითარება და მოქმედებაში. როდესაც ბატონმა ირაკლიმ გადაწყვიტა, რომ გააკეთოს ეს გუნდი, რაღაცა შეკრა კონცეფცია, გაგვიზიარა ჩვენც თავისი გეგმები და მისწრაფებები და ადვილად გადმოგვდო ის მუხტი, რომლითაც თვითონ ამ საქმეს არის მოჭიდებული და ჩვენც გადავწყვიტეთ, მოგვეწონა ეს წამოწყება, ვხედავთ ძალიან დიდ პერსპექტივას ამაში, რომ ნასკარის საერთაშორისო რუკაზე აერთოს საქართველოს სახელიც, გამოჩნდეს და გადავწყვიტეთ, რომ ვიყოთ ამ გუნდის გვერდით. გამარჯვებას ვუსურვებთ დათას და მარიამს ყველა შემდგომ რბოლაში, რომელიც არის დაგეგმილი.